მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars. მოკლედ, სანამ ვიდეოს დავიწყებთ, თხოვნა ეს რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ჩვენ კი ვიწყებთ. აბა, ერთი თვეა სადღაც არ გადამიღია Brawl Stars. და მაშინ გავჩერდით, თუ არ ვცდები, 500 თასზე, ხო? აბა შეხედეთ თასებს ერთ თვეში. ერთ თვეში. ერთ თვეში მეგობრებო. შეხედეთ ანუ ჩემ ბრავლერებს, ვინ გავაძლიერე, ვინ არ გავაძლიერე და ასე შემდეგ რა. როგორც ხედავთ, ყველაზე მეტთასიანი ყავს აქ ედგარი. გაძლიერებული ყველაფერი, იმიტომ რომ ედგარი არის ჩემი საყვარელი ბრავლერი. 55 ბრავლერი ყოლია. კიდევ ამატებენ აქ, გიგის ამატებენ. იწყოს თამაში რა. როგორც ხედავთ, ძალიან, აი ძალიან ბევრი ქვესტი მაქვს შესასრულებელი, რადგან ძალიან დიდი ხანია არ შემოვსულვარ ამ აკაუნტზე. მოკლედ, იმედია ხმა კარგად ისმის, ამიტომ დავიწყოთ ახლა. ავირჩიოთ ბრავლერი, რომლითაც დავიწყებთ თამაშს, ვიზეც მაქვს ქვესტი შესასრულებელი. კარგი, მოდი ავიყვანოთ ჯაკი, ჯაკი, რავი რა, როგორც წახიან ბრავლერების სახელები დამავიწყდა ხალხო. ანუ ესენი ავიღოთ. ამდენი ხანია ესენიც არ ამიღია და ვითამაშოთ. რა ვითამაშოთ? ჰეისთი? მოდი ვითამაშოთ ჰეისთი, მეგობრებო. ალბათ კარგი იქნება ჩაკით ჰეისთი. ჰეისთი. კარგი, დავიწყოთ, მოდი. ბევრი ლაპარაკის გარეშე. ჩვენ გუნდში არიან დამავიწყდა ბრაულერების სახელები ჩემი. ბი არის ჩვენ გუნდში და ეს მეორე, რეც გავიხსენო, რვა ბიტი, რვა ბიტი. კაი, პირველი ვაგდებ აქ, იასნა. მეორეს ვაგდებ იქ. იასნა ესეც. იაუ, იმათაც ჩაკი ყავთ ძმა. ახლა მგონი ჯობია გადავიდეთ. უჰუჰუ! ვაკლებთ, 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 ვაკლებთ. ვახ, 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 ვახ. დავბრუნდეთ, ჯობია ჩვენს ბაზაზე, აქ არის ჰილი, ავიჰილოთ. ვახ, რიკო, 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 რიკოთი, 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 გადავკვეთეთ. ვახ. ავიჰილოთ, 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 წავიდით. აუ მე და ვა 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 ეჰე, რიკო გააჭაჭანა. ქართველია, ქართულს ვითამაშებით. ქართველია ბიჭო, მოკლედ სამწუხაროდ ვერ ვითამაშეთ კარგად. იმაში ჩაკით. ამიტომ ახლა შევცვლი ბრავლერს. მეგობრებო, ავიყვანე ლეონი და შავ რაღაც რო ხედავთ მეგობრებო, ეს ბაგი არის და ნუ როგორ გამოვასწორო არ ვიცი, ვერ ხვდები უბრალოდ. ავიყვანეთ ლეონი და მინდა ერთი რაღაც ვთქვა. მეგობრებო, ჩვენს ვიდეოებში აღარ გადავიღებ ხოლმე სტილ ბრეინროტს, რადგან აღარ მევასება რა ეს სტილ ბრეინროტი და მოკლედ ესე იგი გამოსწორდა როგორც ხედავთ ბაგი, ამიტომ შევიცვალოთ ახლა ის game mode-ი და ახლა ჩვენ ვითამაშოთ ნოკაუტი. დავიწყოთ. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. მილია თან მით უმეტეს რომ დაედითება ვსწავლობ, რაღაც თეორიებს გავდივარ. ამასაც თქვენთვის ვაკეთებ, რომ ვიდეო უფრო კარგი ხარისხით გამოვიდეს და უფრო საინტერესო იყოს. და ამიტომ გავაკეთებ ხოლმე ამითი. ბი მოგვიკლეს, ბი ბი ბი. სო, მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ. <gasps> მეთქი გადავრჩი, მომკლეს. მეგობრებო, და ამ ედიტის ფონზე ცოტა დიდხნიანი ვიდეოები ვეღარ გამოვა, აი ადრე რო ვიღებდი რაღაც აი 1 საათიანი და 4 საათიანი ვიდეო, ეგრე ვეღარ გამოვა ძმაო. ამიტომ ცოტა ვიდეოს დრო დაგვაკლდება. მათ კიდე რა კარგი თიმი ყავთ ბიჭო! აე! აუჩ, მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ. 3-1-ზეა ძმაო. უფ, რა კარგად გადავიდა ბიჭო. მაგრამ წავაგეთ რაღაც თამაშებს ვაგებთ. ეგრე აღარ იქნება ძმაო. ამიტომ ეხლა აუ ეს დავიღალე ეხლა. შოუდაუნი დუო, რა თქმა უნდა და დავიწყოთ. ავიღოთ ჩვენი power cube-ები, აუ ამის სახელი არ დამივიწებია. Power cube-ების სახელები არ დამივიწებია, მეგობრებო. ვაგრძელებთ მეგობრებო. ერთი ვაჭველიც რომ აქ არის, ან აქ არც ერთი არ ყოფილა. გადი, გადი, გადი! ოჰო! ამაცილა. აუ, რა რთულია ვიჭედები ძმა. ოპა. ჰე ჰე. უფ, გამოვედი. დაველოდები ჩემ თიმეითს, როდის გაცოცხლდება და შევუდებთ. მოდი აქ ბიჭო, მოდი, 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 მოდი. გაიგრე, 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 გაიგრე. წავიდეთ, წავიდეთ, დავიხიოთ, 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 უკან, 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 უკან. აი აქ ვყოთ. ჯერჯერობით არ გავიდეთ. ვაიმე, ვაიმე, კუთხეში არა, კუთხეში არა, კუთხეში არა. ეი, გავარტყი. ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე. ორივე მე მოვკალი ძმაო. ესეც ჩვენი პირველი გამარჯვება. ამიტომ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ჩვენ მე კიდე შეგხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.